სანამ იქნება კაცობრიობა, იქნება შექსპირი და იქნება ჰამლეტი. ბევრი რამ ხდება ჰორაციო. ზეცად და ქვეყნად. რატომ გაგვიჭირდება ჰამლეტის გარეშე? მე არ მინდა რომ ვიჩქარო, ეს სიურპრიზია. Ну იქნები პორტოხალი, მით უფრო მართული, მექანიკური. Არის თუ არა პასუხები? უყვარდა ჰამლეტს კი ოფელია საერთოდ. დიდესი ეს გასკა. ჩვენ უკვდავ ციგნებზე და გმირებზე ვსაუბრობთ. ჰამლეტი არ არის ცალსახად ჩამოყალიბებული დადებითი გმირი. გაუსაძლისის გაძლებიდან იბადება ადამიანი მეორედ. ყოველ ხუთშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე არამექანიკური ფორთოხალი.